რატომ არა რუსულ კანონს? პირველ რიგში იმიტომ, რომ როგორც ხელოვანი უარყოფდა გმობ ყველა ფორმას, რასაც ქვია ცენზურა. აქედან გამომდინარე, მე როგორც თავისუფალი ადამიანი და თავისუფალი მუსიკოსი, ყოველთვის მივესალმებოდი იმ ჟანრის მუსიკას და იმ ტექსტობრივ დატვირთვას, სადაც იყო თავისუფლება. არგონავტებიდან დაწყებული, სულხან საბას გზით დამთავრებული, თქვა უამრავი მაგალითი გვაქვს ქართული ისტორიის, სადაც ჩვენ მივილტვით და მივისწრაფით ევროპისაკენ და არანაირი რუსეთი და არანაირი მსგავსი ქვეყნები, მოკლედ. აქედან გამომდინარე, დასკვნა თქვენთვის მომინდია სულხან საბას გზა თუ ოკუპაციის და ასე შემდეგ. 29 აპრილის 7 საათი, ვისაც არ უნდა რუსეთში და მსგავს ქვეყანაში გაგვიძება, ველოდებით ერას მოედანზე.